გასართობის საშუალება თუ რეალური საფრთხე. ახალი წლის მოახლოებასთან ერთად პიროტექნიკის გაყიდვა აქტიურად დაიწყო. წინა წლების პრაქტიკა მაჩვენე, რომ ასაფეთქებლებს უმეტესად არასრულწლოვნები მოიხმარენ. მედიკოსების განმარტებით პიროტექნიკის არასწორი გამოყენების გამო ხშირად დამწვრობითა და სხეულის მძიმე დაზიანებებით მოქალაქეები, მათ შორის ბავშვები, სტაციონარში ხვდებიან. პიროტექნიკის რეალიზაციას კანონი არეგულირებს. არასრულწლოვანებზე მიყიდვა კი დასჯად იქმედება. დაზიანებული პაციენტების რაოდენობა ყოველ წელს იზრდება წელიწადთან შედარებით. ეს დამოკიდებულია არასწორ მოხმარებასთან და გააზრებასთან, რასთან აგვაქვს საქმე. პიროტექნიკა არის დაზიანების წყარო და არა დღესასწაულის აღნიშვნის. ძირითადი ნაწილი დაზიანებული პაციენტების არის ბავშვები და ალკოჰოლური თროგის ქვეშ მოხმარების პროცესში დაზიანებული სხვა პაციენტები. ამიტომ ძირითადი რეკომენდაციები რაც შეიძლება მივიცეთ, მათ არის არასრულწლოვნები უნდა განაცალკევოთ პიროტექნიკას. არ შეიძლება წტომა კონდეს არასრულწლოვანს პიროტექნიკასთან. მეორე ყველაზე მთავარი ალკოჰოლური თროგის ქვეშ არ შეიძლება პიროტექნიკის მოხმარება. და მესამე, თუ მაინც ხდება მისი გამოყენება, ეს უნდა იყოს ლიცენზირებული პიროტექნიკა, არ უნდა იყოს კუსტარულად დამზადებული და მისი გამოყენება უნდა მოხდეს იმ ნებართვით და იმ წესებით, როგორც უწერია მას გამოყენების ინსტრუქციაში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ქირურგიული გუნდი მთლიანად ქირურგიული კუთხით, ანგიოქირურგიული კუთხით, ნეიროქირურგიული კუთხით სრულად მზათა ვართ მართოთ მსგავსი შემთხვევები, ხშირ შემთხვევაში ერთი უბრალო საახალწლო გართობა და დღესასწაულის აღნიშვნა სრულდება ხოლმე ძლიერი ტრავმით, ამპუტაციით და ცხოვრების ხარისხის სამუდამო შეცვლით. ამიტომ ყველას მოუწოდებთ, რომ მაქსიმალურად გონივრულად და ფრთხილად მოეკიდონ პიროტექნიკას.